საუბრობთ ესე არქი საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში იწყებს მუშაობას თქვენ უყურებთ ახალ 12-ზე სოსო კაცდაძესთან ერთად. გორი ქარელის ავტომაგისტრალზე მომხდარი ავარიის შედეგად ორი დაშავებულის მდგომარეობა მძიმე ამის შესახებ ქარელის საავადმყოფოს მორიგე ექიმმა განაცხადა. ავარიის შედეგად დაშავებული თავდაპირველად ქარელის რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს, ხოლო ნაწილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში. ამ დრომდე გორის საავადმყოფოში რჩება ხვიჩა ქადარია, რომლის მდგომარეობაც უკიდურესად მძიმეა. ჯაგასთანებ სახელმწიფო დაცვის სამსახურის ავტომობილის საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ ოპელ ასტრა შეეჯახა ადგილზე გარდაიცვალა მძღოლი. რას ხრიალებ ჩამორთ ეკამათ ეკამერას ხელი გავ რას მეკაცები ჩამ გამორთ ამერას ხელი გავ თორე ამერას თორე რა ვისგანში შენ გამორთ ეკამათ უკაცო ამერას ხელი გავში ამერას ეგრევე ხელი გავში ხელი გავში ამერას ხელი გავში უმძიმესი პაციენტიც იყო იყო ნაკლებად ძიმე და იყოს ამათყოფი რომელსაც შეიძლება დამატებითი გამოკვლევა დიაგნოზის დასასუსტებლად ანუ სხვადასხვა სიმძიმის ამათყოფები და რამდენი ადამიანი იყოს 4 გორი ქარელის გზაზე მომხდარი ავტოავარიის შესახებ განცხადება და ვიდეომასალა გავრცელა სახელმწიფო დაცვის სპეციალურმა სამსახურმა. ცენტრალური მაგისტრალის თბილისის სენაკილესელიძის 95 კილომეტრზე 18 საათსა და 55 წუთზე მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა. გამოძიების ინფორმაციით ავტომობილმა ოპელ ასტრამ გადაკვეთა ღერძულა ხაზი და საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს შკოდა სკაუტ შეეჯახა. ოპელ ასტრას მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა, დაშავდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის სამი თანამშრომელი ერთ-ერთი კრიტიკულ მდგომარეობაშია აღნიშნულია განცხადებაში. ავარიასთან დაკავშირებით განცხადება სავრცელებს შინაგან საქმეთა სამინისტროც. გთავაზობთ განცხადების ტექსტს. ცენტრალური მაგისტრალის თბილისის სენაკილესელიძის 95 კილომეტრზე გუშინ 18 საათსა და 55 წუთზე მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა, რომელსაც ემსხვერპლა ერთი ადამიანი. ფაქტზე სისხლის სამართლის საქმეა. აღზრული გამოძიება 276 მუხლის მეხუთე ნაწილით მიმდინარეობს. გამოძიების ინფორმაციით ავტომობილმა ოპელ ასტრამ სახელმწიფო ნომრით ოპელ ასტრამ გადაკვეთა ღერძულა ხაზი და საწინააღმდეგო მიმართულებით მოძრავ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილს შკოდა სკაუტ შეეჯახა. ოპელ ასტრას მძღოლი გარდაიცვალა გზა შემთხვევის შედეგად სხეულის დაზიანება 8 ადამიანმა მიიღო. გორი ქარელის გზაზე მომხდარი ავტოავარიის შედეგად დაშავებულები თბილისის საავადმყოფოში არიან. ამ დროისთვის გადმოყვანილი კატასტროფისა და რეფერალური მედიცინის ცენტრის მეშვეობით მათი გადმოყვანა თბილისში გუშინ გვიან ღამით მოხდა. გვანცა პაპავაძე ისაუბრებს ახლა დეტალებით პირდაპირ ეთერში. გვანცა, თუ არის შენთვის უკვე ცნობილი, როგორია ამ დროისთვის დაზარალებულების მდგომარეობა? გამარჯობა. გავრცელებული ინფორმაციით გუშინ მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის დაშავებული 8 ადამიანი რესპუბლიკურ საავადმყოფოშია გადმოყვანილი, თუმცა რესპუბლიკურ საავადმყოფოში ამ ინფორმაციას არ ადასტურებენ და ამბობენ, რომ გუშინ გვიან ღამით აქ მხოლოდ ერთი ქალბატონი შემოიყვანეს. მედიკოსების თქმით, მისი მდგომარეობა ძალიან მძიმეა და ის კომატოს მდგომარეობაში იმყოფება, თუმცა ექიმები ამ დრომდე კამერასთან ღიად საუბარს ერიდებიან, ვინაიდან აქ არ გამოჩენილა დაშავებულის არცერთი ახლობელი. ასევე შინაგან სამხედრო სამინისტროს ცნობით გარდაცვლილი არის ერთი ადამიანი. ქარელის საავადმყოფოში კი ამბობენ, რომ დაშავებულების უმეტესობა თბილისში გადმოიყვანეს გუშინ გვიან ღამით, რადგან მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მძიმე იყო. ამ დრომდე ქარელის საავადმყოფოში მხოლოდ რჩება ერთი პაციენტი, ეს არის ხვინჩა ქანდარია. იმაც მისი ტრანსპორტირება თბილისში ვერ მოხერხდა, ვინაიდან ის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მძიმეა და სახიფათოა მისი თბილისში გადმოყვანა. შეკა საქმეთა სამინისტროს ცნობით, შემთხვევის შესახებ უკვე აღწულია სისხლის სამართლის საქმე. ინციდენტის გამომწვევ მიზეზებს კი უკვე გამოძიება დაადგენს. ჩვენ ადგილზე ვრჩებით და ახალი დეტალების გარკვევის შემთხვევაში ინფორმაციას ჩვენს მაყურებელს აუცილებლად მივაწვდით. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში გვანცა პაპავაძე საუბრობდა. განვიგრძობთ გამოშვებას. ავარიის დროს დაღუპული ალექსანდრე გვარამია ზუგდიდ შიდღეს გადაასვენეს. გარდაცვლილს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა. ზუგდიდიდან ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგვილავა ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში ბოლო ინფორმაციით. პაატა, მოგესალმებით და გისმენთ. დიახ, ალექსანდრე გვარამიას ცხედარი ზუგდიდში დღეს დილით ჩამოასვენეს. მას წუხელ ჩაუტარდა ექსპერტიზა და ექსპერტიზის პირველადი მონაცემებით ალექსანდრე გვარამიას გარდაცვალება თავის ქალაზე მიყენებულმა ტრამვებმა გამოიწვია. ჩვენ დღეს დილით ვიმყოფებოდით გვარამიების ოჯახში და გავესაუბრეთ მის ნათესავს. შესაძლებლობა გვაქვს ახლა მოვისმინოთ მისი კომენტარი. წამოვიდა ექსკორტი, მაგრამ ვერ გეტყვით ზუსტად დაზუსტებით მე პირადად, რომელი ექსკორტი არის წამოსული. აბგონზე გადმოვიდა რომელიღაც, თუ ის არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მოხდა ავარია ძალიან ძიმე მდგომარეობაში.
ჩემი ალეკო ჩემი მამიდაშვილი ადგილზევე გარდაიცვალა. ზიანი მიაყენა მის უკან მდგომარეობაში მის მეუღლეს, ძალიან ძიმე ტრავმა აქვს მარიამს, მის გოგოს ხელფეხი აქვს მოტეხილი, ოპერაციას უკეთებენ ამჟამად. ჩემი მარიამის მეუღლე, ის არის გორის ჰოსპიტალში. ალექსანდრე, ალექსანდრე გვარამია ოჯახში ზუგდიდში ბრუნდებოდა, მისი მეუღლე ჯინა კარტოზია იტალიაში მუშაობდა, სწორედ გუშინ ჩამოვიდა კარტოზია თბილისში და ოჯახი ერთად ბრუნდებოდნენ ზუგდიდში, როდესაც ეს კატასტროფა რუისში მოხდა. დიდი მადლობა, პაატა ლაგვილავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში ზუგდიდიდან. ვაშლოვნის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ხანძარი ლოკალიზებულია. ცეცხლი 1000 ჰექტარზე მეტ ფართობზე იყო გავრცელებული, ძირითადად დამწორია ბუჩქები და ბალახი, განადგურდა ცხვრის ფერმა. ტერიტორიაზე ხანძრის ჩასაქრობად სამუშაოები ამდრომდე მიმდინარეობს. ცეცხლის ჩაქრობის ღონისძიებაში დღეს დილიდან ჩართულია ვერტფრენები. ვაშლოვნის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ხანძარი გუშინ 17 საათისთვის გაჩნდა. ახლა ტელეფონით ჩავთავთ ჩვენს კორესპონდენტს მადონა ბატიაშვილს. განვაგრძობთ გამოშვებას. ქართული ბანკის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი ბანკის ყოფილი იძულებითი მმართველის ვლადიმერ უგულავას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრის მოთხოვნით პროკურატურას დღეს მიმართავს. ჯავახიშვილის განცხადებით, სისხლის სამართლის საქმის აღძვრას უგულავას გარდა ბანკის დროებითი სამათვალყურეო საბჭოს წევრების მიმართაც მოითხოვს, რომელთა მონაწილეობითაც 4 დეველოპერულ კომპანიაზე $50 მილიონი წესხი გაიცა. ქართული ბანკის განცხადების მიხედვით, ბანკის დროებითმა მმართველობამ, რომლებიც აღსრულების ბიურომ ბიძნია ივანიშვილის ქონების დაღადაღების პერიოდში მიავლინა, 4 დეველოპერულ კომპანიასთან $50 მილიონი საკრედიტო ხელშეკრულება გააფორმა, რომლის გაცემის შესაძლებლობას ბანკს ფიზიკურად არ აქვს. ამასთან ხელშეკრულების გაფორმებისას დაირღვა ბანკ ქართულ სესხების გაცემისა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანებულებით დადგენილი პროცედურული ნორმები. მიუხედავად ამისა, ბანკი ქართულ ვალდებულია $50 მილიონი სესხი 31 ივლისამდე გასცეს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი დაირღვევა ლიკვიდობის კოეფიციენტი, რის გამოც შესაძლოა ქართულ ბანკში ეროვნული ბანკის დროებითი ადმინისტრაცია შევიდეს. ტელეკომპანია მაესტროს სატელიტური ანტენების დაღადაღებასთან დაკავშირებით ამწუთებში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქართული მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრის პრესკონფერენცია მიმდინარეობს. ჩვენ ახლა შეგვიძლია ჩავრთოთ ნათია კაპანაძე პირდაპირ ეთერში, ცენტრის ხელმძღვანელი, რომელიც ჩვენს შეკითხვებს უპასუხებს. ვიცნებ, რომ სტუდია მაესტრო სატელიტური ანტენების დაყადაღების თაობაზე მიღებული გადაწყვეტილებები. ჩემ მოიცეთ. ჩვენს ხელთ არსებული დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ მიგვაჩნია, რომ შეპესე სტუდია მაესტრო სატელიტური ანტენების დაყადაღების თაობაზე მიღებული გადაწყვეტილებები არის უკანონო შემდეგ გარემოებათა გამო. სასამართლო სტუდია მაესტროს ქონების დაყადაღების შესახებ მიღებულ გადაწყვეტილებაში არ არის სათანადო დასაბუთები და ასევე არის წინააღმდეგობრივი განმარტებები. თქვენს ყურადღებას გავამახვილებთ იმაზე, რომ სასამართლო ახსენებს რამოდენიმე არგუმენტს, თუმცა არ აფასებს არგუმენტებს და ძირითადი მოტივაცია უბრალოდ დაყრდნობილი არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის იმ მუხლზე, რომელიც სათანადოდ არასახავს დაუშვათ სასამართლო მსჯელობას. კერძოდ, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 151 მუხლის მესამე ნაწილზე მიუთითებს სასამართლო, რომ მაესტროს ანტენები შესაძლოა დანაშაულის ჩასადენად ყოფილიყო გამოყენებული, თუმცა მნიშვნელოვანი არის ის, რომ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის აღნიშნული მუხლის ნაწილი ნამდვილად არ გულისხმობს დანაშაულის ჩასადენად გამიზნული ქონების დაყადაღებას და ეს უპირველეს ყოვლისა გამოყენებული და მითითებული არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 152 მუხლის მეორე ნაწილში. გარდა ამისა, როდესაც სასამართლო იყენებს ნორმას, ის არის ერთგვარად არაგანჭრეტადი. ამ შემთხვევაში მნიშვნელობა აქვს მინიჭებული იმას, რომ სასამართლო მიიჩნევს თუ არა კორუფციულ ქონებად მაესტროს ქონებას. ამ შემთხვევაში სასამართლოს განჩინებებში არ არის მითითება, კონკრეტული მითითება იმასთან დაკავშირებით, არის თუ არა მაესტროს ქონება კორუფციული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია დაყადაღებასთან მიღებული გადაწყვეტილებისათვის. მაგ
გარდა ამისა, მაესტროს აღნიშნულ საქმეში არ მიეცა უფლება დათვის სათანადო წესით განეხორციელებინა საკუთარი უფლებები დაეცვა, რადგანაც ასეთ დროს მას არ ქონდა შესაძლებლობა გაცნობოდა საქმის მასალებს. სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად, როდესაც მხარე არ არის, როდესაც ის არ მიიჩნევა მხარედ, ამ შემთხვევაში მას არ აქვს უფლება გაეცნო საქმის მასალებს. ამ დებულებიდან გამომდინარე, მას არ შეეძლო სადაო გაეხადა ის მტკიცებულებების შინაარსი და აგრეთვე ყურადღება გაემახვილებინა, როდესაც მან გაასაჩივრა აღნიშნული განჩინებები, პირველი ინსტანციის სასამართლო განჩინება გაასაჩივრა, მას არ ჰქონდა შესაძლებლობა აქცენტი გაეკეთებინა მტკიცებულებების სანდოობაზე, იყო თუ არა ეს სათანადო წესით მოპოვებული და იყო თუ არა ფალსიფიცირებული ესა თუ ის მტკიცებულება. გარდა ამისა, სასამართლოს განჩინებები ერთგვარად ქმნის საკუთრების უფლებაში არალეგიტიმურ ჩარევის საფუძვლებს, რადგანაც მნიშვნელოვანი არის ის, რომ ასეთ შემთხვევაში საკუთრების უფლება, დღეისათვის საკუთრების უფლება შეზღუდული აქვს სტუდია მაესტროს და მას არ აქვს შესაძლებლობა განახორციელოს საკუთარი საქმიანობა. მნიშვნელოვანი არის ის, რომ სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად, როდესაც გამოძიება მიმდინარეობს, გამოძიების კონკრეტული დანაშაულის აქვს თავის გამოძიების ხანდაზმულობის ვადა, ამ შემთხვევაში შესაძლოა სტუდია მაესტროს ქონება დაყადაღებული იქნეს 6-წლიანი ხანდაზმულობის ვადით, რაც მიგვაჩნია, რომ საკუთრების უფლების გაგრძობა დარღვევის საფრთხეს ნამდვილად წარმოშობს. თქვენს ყურადღებას გავამახვილებთ იმაზე, რომ ეს არის ერთიანი გამოძიების ერთიანი ნაწილი, რომელიც დაიწყო 2012 წლის 20 ივნის ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტზე და ამ შემთხვევაში დაყადაღებული არის არამარტო სტუდია მაესტროს ანტენები, არამედ შპს გლობალ კონსტალტინგის ანტენები. მთლიანობაში სამწუხარო ფაქტია, რომ მთლიანობაში გავრცელებული ინფორმაციით დაყადაღებულია 68000-ზე მეტი ანტენა და ჩვენ მივიჩნევთ, რომ აიმ ფონზე, როდესაც მხარეებს არ აქვთ უფლება დაიცვან სათანადო საკუთარი შეგახსენებთ, ეს არის SIS პრეს კონფერენცია, თემა კი არის ტელეკომპანია მაესტრო სატელიტური ანტენების დაყადაღება, ბრიფინგი ამ წუთებში მიმდინარეობს. ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ვაშლოვნის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე. ხანძარი ამ დროისთვის ლოკალიზებულია ცეცხლი 1000 ჰექტარზე მეტ ფართობზე იყო გავრცელებული. ძირითადად დამწვარია ბუჩქები და ბალახი, განადგურდა ცხვრის ფერმა. ტერიტორიაზე ხანძრის ჩასახრობად სამუშაოები მიმდინარეობს. ცეცხლის ჩაქრობის ღონისძიებაში დღეს დილიდან ჩართულია ვერტფრენები. ვაშლოვნის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე ხანძარი გუშინ 17 საათისთვის გაჩნდა. ახლა ტელეფონი ჩაგვერთვება ჩვენი კორესპონდენტი მადონა ბატიაშვილი, რომელიც უფრო დაწვრილებით ისაუბრებს ამ თემაზე. მადონა, მოგესალმები. თუ არის ცნობილი რა გახდა ხანძრის გაჩენის მიზეზი და როგორია ამ დროისთვის არსებული სიტუაცია? მოგესალმებით. ამ დროისთვის უცნობია თუ რა გაჩნდა, რა იყო მიზეზი ხანძრის გაჩენის. ჩვენ წუხელ მთელი ღამის განმავლობაში ვიმყოფებოდით ვაშლოვანის საცულ ტერიტორიებთან, სადაც სამხედრო და სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლები, ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური თანამშრომლები ცდილობდნენ ხანძრის ჩაქრობას. ადგილზე მობილიზებული იყო მთელი ღამის განმავლობაში როგორც რეგიონული სამსახურის, ასევე თბილისის სამაშველო სამსახურები, ასევე მობილიზებული იყო სპეცტექნიკა, მათ შორის იყო ვეტმფრენები. ცეცხლის კერები ამ დროისთვის უკვე ლიკვიდირებული არის პრაქტიკულად. პარკში ხანძარი ამ დროისთვის ისნის აღარ არის. დამწვარი არის დახლობის 1000 ჰექტარზე მეტი ფართობი, ასევე მწანწების დროებითი სადგომი არ არის ზარალი. ჩვენ გვაქვს მხოლოდ მინისტრის ინფორმაცია, რადგან ჟურნალისტებს არ მიეცათ საშუალება მთელი ღამის განმავლობაში შესულიყვნენ ტერიტორიაზე. ჩვენ სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლები ტერიტორიასთან მიახლოვებასაც გიგზავდნენ და თუ წინააღმდეგობას გაუწევდით, დაჭერით გვემუხრებოდნენ და მხოლოდ მას შემდეგ გახდა ჩვენთვის შესაძლებელი ტერიტორიასთან მიახლოვება, რაც ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სამურიგეოში დავრეკეთ და დახმარება ვითხოვეთ. ანუ ინფორმაცია, რომელიც გოგახაჩიძემ ჟურნალისტებს განუცხადა, არის ასეთი, რომ მხოლოდ დამწვარია ბუჩქები და მინდვრები, რეალურად რა ხდება ჩვენ ვერ ვნახეთ. ამ დროისთვის ტექნიკამ უკვე დატოვა აღნიშნული ტერიტორია და პროცესში, როგორც მინისტრმა განაცხადა, ამ დროისთვის ცეცხლი ლიკვიდირებულია. შეგახსენებთ, რომ გუშინ საღამოს 5 საათზე გაჩნდა ცეცხლი აღნიშნულ ტერიტორიაზე და 19 საათის განმავლობაში ცდილობდნენ სამაშველო სამსახურები ამ ხანძრის ლიკვიდაციას.
დიდი მადლობა მადონა ბატიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში კახეთიდან. დემოკრატიული და სამოქალაქო ღირებულებები მოსკოვის ზეგავლენა ამერიკულ პოლიტიკაზე და პოსტსაბჭოთა სივრცეზე. საბჭოური აზროვნება და მენტალიტეტი რუსეთში ეს თემები განიხილებოდა ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის კოალიციის ეგიდით ვაშინგტონში ორგანიზებულ კონფერენციაზე. დიდი რუსეთი და პატარა საქართველო. რამდენად შეინიშნება რუსული გავლენა პოსტრევოლუციურ საქართველოში? ამ კითხვაზე ექსპერტებს ერთი პასუხი აქვთ. საქართველოდან სულ ახლახან დაუბრუნდი სადაც ბევრი რუსული ინვესტიცია, ფინეშ ეკონომ ბანკის ბილაინისა თუ სხვა რუსული აქტივების სახით. ყოველივე ეს ჩემს გაოცებას იწვევს. როგორ შეიძლება მხოლოდ ერთი მხრიდან იყოს ეკონომიკური თანამშრომლობა ნორმალური და მეორე მხრიდან არა? რატომ არ ხდება ბორჯომის ან ქართული ღვინის ექსპორტი რუსეთში? რატომ არაა თანასწორუფლებიანი ეკონომიკური გარემო? რუსეთის საქართველოს დასჭირი ბავშვი დაქცევა. ვაშინგტონში გამართული კონფერენციის მთავარი იდეა ექსპერტების დონეზე იმ საშუალებების ძიება იყო, რამაც ორ სახელმწიფოს შორის დიალოგს უნდა შეუწყოს ხელი. ძალიან მაშფოთებს, როდესაც რუსეთში დახურულ კარს მიღმა თუ ფორმალურ შეხვედრებზე საქართველოს დამოუკიდებლობის საკითხს უპერსპექტივოდ მიიჩნევენ და იმ საუკუნეში დაბრუნებას უწინასწარმეტყველებენ, როდესაც საქართველოს მხოლოდ რუსეთის თანადგომის იმედი ჰქონდა. ამგვარი დამოუკიდებლობა სხვა თუ არაფერი დანაშაულია. რუსეთს ავიწყდება, რომ საქართველო 1918-1921 წლებში დამოუკიდებელი ქვეყანა იყო, რომელიც რუსულმა არმიამ ხელყო. ურთიერთობები მოსკოვთან ამერიკაში ისევ აქტუალურ თემად რჩება. სოციალური პოლიტიკური კვლევების ცენტრმა გამოკითხვის შედეგები გამოაქვეყნა საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულება ნატოსადმი. გამოკითხვა ჩატარდა თბილისის მასშტაბით და მასში 527 რესპონდენტი იღებდა მონაწილეობას კითხვაზე, როგორია თქვენ დამოკიდებულება ნატოში გაწევრიანების პერსპექტივის მიმართ. გამოკითხულთა 53%-მა უპასუხა, რომ სასურველი და შესაძლებელია, 19%-მა კი უპასუხა, რომ სასურველი, მაგრამ შეუძლებელი. იმდენად დიდი არის და მუდმივი ინტერესი ნატოსადმი საქართველოში და ისეთ დიდ, ასე ვთქვათ, იმედებს ამყარებს ჩვენი მოსახლეობა და არაერთგვაროვანია. მე შემდგომ უკვე რეფერენდუმის, აი რეფერენდუმის, ცნობილი რეფერენდუმი, როდესაც ჩატარდა ნატოში გაწევრიანების შესახებ, იმ ეროვნულმა სტრატეგიულმა კვლევების ცენტრმა მაშინვე ჩაატარა და არ დაემთხვა ეს პროცენტი სურველების ნატოში გაწევრიანების ჩვენი გამოკითხულების იმ რეფერენდუმის შედეგებთან. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ კი წინა საარჩევნოდ მედიაში არსებული პრობლემები შეისწავლა. კვლევის ქართული მედია არჩევნების წინ ჟურნალისტებზე ზეწოლა და უშელობის გარემო ვიდეო გადაღების დროს დაპირისპირება მაღალი რანგის შეხვედრების გაშუქებისას სირთულეები გამოვლინდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლების აზრით ძალიან მნიშვნელოვანია მედიაში არსებული სიტუაციის განხილვა ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენის წინ, როგორიც არჩევნებია კვლევა G-Media პროექტის ფარგლებში ჩატარდა. კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ არსებობს ადგილობრივ მედიასა და ჩინოვნიკებს შორის გულისხმობა, ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის სამცხარო ანტაგონისტური დამოკიდებულება. მთელი რიგი ფაქტები დაფიქსირდა, განსაკუთრებით მაისის თვეში, როდესაც ფიზიკური ან სიტყვის შეურაცხყოფას ეწოდა განხორციელდა მედია საშუალებებზე. კოალიცია ქართული ოცნების ჩუღურეთის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ვიქტორ დოლიძემ ამომრჩევლებთან წინა საარჩევნო შეხვედრები დაიწყო. იგი წინამძღვრიშვილის პირველ, ჯავახიშვილის 94, წინამძღვრიშვილის 121, ნორიოს ბაღის და დადიანის ქუჩის 39-ში მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა ჩუღურეთელებს წინა საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. შეხვედრამ დიალოგის რეჟიმში ჩაიარა. პირველი რაც უნდა გავაკეთო და ამას ალბათ ბიძინა ივანიშვილი თქვენ აკვირდებით არაერთხელ ამბობს, არის სამართლის და სამართლიანობის აღდგენა, დამოუკიდებელი სასამართლო, ღირსების აღდგენა და პიროვნების თავისუფლების აღდგენა. ამის მერე შევძლებთ სწორედ იგივე ეკონომიკური პროექტების განხორციელებას, იგივე ამ ხალხის დასაქმებას, იგივე ფისკალური რეფორმის გატარებას, თუ გნებავთ საკონსტიტუციო რეფორმის გატარებას, მაგრამ ეს უნდა მოხდეს ამ ხალხის თანამონაწილეობით. წესია განწყობაც, რომ აი ბატონ ვიქტორის მიმართაც, რომ იმედი არის, რომ აი თავი ერთმანეთს თუ და დიებით ყველანი აუცილებლად გავიმართეთ ესეთი განწყობა ჩვენს უბაშიც. ეს ხოვრება მაშინ იქნება, როცა ჩვენს თავრობას თავისი ხალხი ეყვარე. ყოველთვის ეყვარე. არჩევნების დროს კი არა, ყოველთვის.
ამრჩეველთა სიების დაზუსტების კომისია კარდაკარის პროგრამის შედეგებს ამწუთებში სასტუმრო ქორთიერ მარიოჩი აჯამებს. კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაცდაძის განცხადებით ამრჩეველთა ერთიანი სიის პრეზენტაცია ხვალ მოხდება. ისევე თქმით შეგროვილი ინფორმაცია ცესკოს გადაეცემა და ელექტრონული დამუშავების მერე სია მოქალაქეებისთვის გახდება ხელმისაწვდომი. ისინი შეძლებენ გადაამოწმონ საკუთარი თავი სიაში. კაცდაძის განცხადებით მოქალაქეებს შეეძლებათ 1 სექტემბრამდე კომისიას მიმართონ შენიშვნებით ხარვეზების გამოსასორებლად. თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის სოფელ აბელიანის ერთადერთი სკოლა დანგრევის პირასაა, როგორც ადგილობრივები ამბობენ. შენობა სარეაბილიტაციო სამუშავები არასდროს ჩატარებია. ნაგებობა იმდენად ავარიულია, რომ კედლებიდან ბათქაში წვივა წვიმის დროს კი ყველა ნივთი სველდება. სკოლაში არ არის ელექტროენერგია, სასმელი და საკანალიზაციო სისტემა. 50-მდე მოსავლე წყალს საერთო ჭურჭლიდან სვამს. ერთადერთი დახმარება, რომელსაც სკოლა ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან იღებს, შეშაა. აბელიანელებს არ აქვთ გაზმომარაგება, 50 ოჯახი კი ელექტროენერგიის საერთო მრიცხველი სარგებლობს. სოფელში გაუმართავია წყლის სისტემა, საავტომობილო გზა იმდენად ავარიულია, რომ ადგილობრივებს რაიონულ ცენტრამდე მისასვლელად 8-10 კილომეტრის გავლა ხშირად ფეხით უწევთ. პირველ რიგში აი ეს გზები, საშენელი გზები გვაქვს, გაზი არა გვაქვს, წყალი არა გვაქვს. სკოლა კი ნახეთ როგორ მდგომარეობაშია და ბოძები. აი რაც სოფელს ჭირდება, ჩვენ არაფერი არ გავგვაჩინა. გამრიცხვიანება არ გაუკეთებიათ, უკვე მე რამდენი წელიწადია არც მახსოვს კარგად. საერთო სოფში კით ვიხდით გადასახადებს და თან ვამატებ, ზედმეც ვინც დახარჯავ ჩემ სოფში რაც წერია, იმას კი არ ჭირდებიან და თან ვამატებთ კიდევ იმას. არ მინახია საერთო და რა. არავინ არ გინახია, გპირდებიან და არაფერს გიკეთებენ. 21 საუკუნეში სანთლის შუქზე დარჩენილი მოსახლეობა გაუსაძლის პირობებში და დახმარებას პრეზიდენტის განითხოვს. რუსთავში გაგარინის ორში ტექნიკუმის ყოფილ შენობაში შესახლებულმა 80-მა ოჯახმა დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა, თუმცა მათი პრობლემებით არავინ დაინტერესებულა. ეს რუსთავის ცენტრალური მოედანია, შეღებილი ფასადებით, მოწესრიგებული ქუჩებით და გარეგანათებით. ეს კი გაგარინის ნომერი 2-ია ქალაქის გარეუბანი. ტექნიკუმის ყოფილი შენობა ერთ წელზე მეტია 80 ოჯახის თავშესაფარია. მოსახლეობის უმთავრეს პრობლემას უშუქობა და ბუნებრივი აირის არქონა წარმოადგენს. კანალიზაციის არარსებობა ეპიდემიის საფრთხეს ქმნის. აი, 20-მდე საუკუნეში ასეთი მდგომარეობა რამის არ გონია, რომ საბუნებრივია. შეიძლება დაუჯერებელი იყოს, მაგრამ აი მოვიდნენ ერთი კვირა. თუ გაძლებენ აი ამ სიტუაციაში და აი ამ საცხოვრებელ ბინებში, ერთი კვირა აცხოვრონ თავიანთი ოჯახები. შმაკი კიწმარიშვილი ერთ-ერთი იმადგანია, რომელსაც ჯანმრთელობის გაუარესების გამო საკუთარი საცხოვრებელი სახლის გაყიდვა მოუხდა. სამსულიანი ოჯახი ახლა ტექნიკუმის შენობაში, ერთ პატარა ოთახშია შეკედლებული და გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. საპირეს ჩვენ არ აღვდგენით, მესხრი არხმა რუსთავის მერის მოადგილე შორენა გარდაფხაძესთან დაკავშირებას სცადა, თუმცა მან ჩვენთან შეხვედრა არ ისურვა. პასუხის გაცემა კი პრესამსახურის უფროს ნინო კორძაიას გადააბარა. ჩვენ პასუხის გებლობას აღვიხსნით თავიდან და შესაძლოა სამსახურები მუშაობენ ამ საკითხთან დაკავშირებით. მოსახლეობის განცხადებით ადგილობრივ ხელისუფლებას ბევრჯერ მიმართეს დახმარების თხოვნით, თუმცა უშედეგოდ. არაერთი მცდელობის მიუხედავად ბევრ მათგანს იმედი აღარა აქვს, რომ მათი პრობლემა მოგვარდება. რატომ გახმავაგის პარკის ცენტრალური ხეივანი ამ კითხვაზე სპეციალისტებს სალსახა პასუხი აქვთ. დედაქალაქში სოკოვანი დაავადებების საგანგაშო სისწრაფით ვრცელდება. ცენტრალური ხეივნის გარდა ხმობის პროცესი მთელს პარკში რამდენიმე ადგილას მიმდინარეობს. ვაგის პარკის გარდა თბილისის ცენტრსა და მის შემოგარენში დაავადებების გავრცელების 10-ზე მეტი მოზრდილი კერაა. სასტრაფოდ მოსაჭრელია. დიდოვანს, რომელიც გახმა, არაფერი არ ეშველება. ვაკის პარკის ცენტრალური ხეივანი უკვე დიდი ხანია ასეთ მდგომარეობაშია. ორი დამოუკიდებელი ლაბორატორიის მიერ ჩატარებულმა კვლევამ ქალაქის ცენტრალურ პარკში რამდენიმე სახეობის სოკოვანი დაავადება გამოავლინა, რომელიც სწრაფად ვრცელდება და ჯამრთელ ხეებზე გადადის. რაც ყველაზე მთავარია, რაც შეიძლება ჩქარა მოიჭრას გამხმარი ხეები და კატანილი იყოს ტერიტორიიდან, აუცილებელია წამლობამდე გაიწმინდოს მცენარეები გამხმარი ტოტებისგან და მერე ჩატარდეს კომბინირებული წამლობა. ანუ ეს არ არის აი არაფერი სასწაული, ეს არის უბრალოდ ხის დაავადება, რომლის შველა შესაძლებელია. ასოციაცია უსაფრთხო სივრცის ინფორმაციით კვლევამ ვაკის პარკის გარდა სოკოვანი დაავადებების გავრცელების საგანგაშო მასშტაბი თითქმის მთელ ქალაქსა და მის შემოგარენში გამოავლინა.
დაავადებები გავრცელებულია როგორც პარკის ცენტრალურ ხეივანში, ასევე მისი კერები შეიმჩნევა პარკის მთელ ფართობზე. ხეები უნდა ამოიძირკოს და გადატანილ იქნას ფართობიდან. ასევე საჭიროა გამხმარი ტოტების მოჭრა, ფართობიდან გატანა და დაწვა. დაავადებული ხეების გატანის გარდა სპეციალისტები ხეივნის შეწამლასაც მოითხოვენ. ადგილობრივი მოსახლეობა ვაკის პარკის ცენტრალური ხეივნის ხმობას უკვე დიდი ხანია ამჩნევს. ნელ-ნელა დაეცმოთ ეს ამოწყობა და საკმაოდ სერიოზულად უჭირთ ამ ხეებს. სერიოზული დახმარება ჭირდება სულ უარეს გამარჯვებაში. ქალაქის მწვანე საფარის მოვლა პატრონობა დედაქალაქის მთავრობის პასუხისმგებლობაა, თუმცა მერია ამ საკითხზე ჯერჯერობით კომენტარს არ აკეთებს. ახალი 12-ზე უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ტიმოშენკო საქმის განცხადებით ყოფილი პრემიერის ჯანმრთელობის მდგომარეობა ჯერ კიდევ მძიმეა. ამის გამო იულია ტიმოშენკო სასამართლოზე ვერ გავა. ამასთან უკრაინის ჯანდაცვის მინისტრის ცნობით ტიმოშენკომ, რომელიც ძალაუფლების პორტად გამოყენებისთვისაა დაპატიმრებული, ჟურნალობის კურსი უგადაასრულა. ტიმოშენკოს დაპატიმრება დასავლეთის ქვეყნებმა გააპროტესტეს და შერჩევითი სამართალი უწოდეს ევროკავშირმა კიევთან თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკებას შეაჩერა და ტიმოშენკოს გათავისუფლება ურჩია. პრეზიდენტი იანუკოვიჩი ამაზე უარს ამბობს. ტიმოშენკოს წინააღმდეგ სასამართლო მოსმენა დღეს უნდა დასრულდეს. შემდგომი 8 კვირის განმავლობაში ტიმოშენკომ კურნალობის ინტენსიური კურსი უნდა გაიაროს. ამ ხნის მანძილზე ზედმეტად სტრესული მდგომარეობა არ უნდა შეექმნას. ამდენად სასამართლო პროცესი დაუშვებელია. უკრაინის ჯანდაცვის მინისტრთან შეთანხმებაზე გაგრძელდება კურნალობის კურსი. ჩინეთის თავდაცვის სამინისტრო უპასუხისმგებლო უწოდა იაპონელი ჩინოვნიკების განცხადებებს სადაო კუნძულებთან დაკავშირებით. პეკინი ამართლებს საკუთარ გადაწყვეტილებას სადაო კუნძულზე სამხედრო გარნიზონის შექმნასთან დაკავშირებით. რეაქცია მოყვა ტოკიოს განცხადებას, რომ დაიცავს საკუთარ პოზიციებს ტერიტორიულ დისპუტთან დაკავშირებით. პეკინი და ტოკიო სამხრეთ ჩინეთის ზღვაში მცირე დაუსახლებელ კუნძულებზე დაობენ. ვითარება ორ დედაქალაქ შორის განსაკუთრებით მას შემდეგ დაიძაბა, რაც იაპონელებმა სადაო კუნძულების შეძენის სურვილი გამოთქვეს. ჩინურმა ფლოტმა ამ წლებში რეგულარული პატრულირება შემოიღო. მისი მიზანი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დაცვა და არ არის მიმართული სხვა სახელმწიფოების წინააღმდეგ. კოლორადო შტატის სასამართლომ ჯეიმს სოლმს, რომელმაც ქალაქ ავრორას კინოთეატრში სროლა 1042 მუხლი წაუღენა ბრალდება. ჰოლმს ყოველ დაღუპულზე და დაჭრილზე ორ-ორი მუხლი აქვს აღენებული. დაღუპული 12-ია, დაჭრილი კი 58. ყოველ დაღუპულზე ჰოლმს ბრალი ედება განზრახ და გაუფრთხილებელ მკვლელობაში. ბრალდება ჰოლმსი ასაფეთქებელი ნივთიერებისა და ცეცხლსასროლი იარაღის შენაღვაშიც დაადანაშაულა. ჰოლმსი 20 ივლისს ღამის სეანსზე იმ დროს შეიჭრა კინოთეატრში, როდესაც ფილმი ბნელი რაინდი გადიოდა და დარბაზში მსხვდომ ქაოტური ცეცხლი გაუხსნა. თუ 24 წლის ამერიკელს დამნაშავე ცნობენ, იგი შესაძლოა სიკვდილით დასაჯონ, თუმცა საუბრობენ მის შეურაცხადობაზე. სასამართლო დარბაზში ჰოლმს ინდიფერენტული სახე ჰქონდა, ამის შესახებ ჟურნალისტებიც იუწყებოდნენ. მას ჰქონდა ბოროტი სახე, თუმცა კარგად აცნობიერებდა, რასაც აკეთებდა. დღესაც მისი გამომეტყველება მკაფიოა და კარგად იცის, რაც ხდება. ავსტრალიის პოლიციამ სიდნეიში საერთაშორისო ნარკოტიკული სინდიკატის 7 წევრი დააკავა. მათ 9 ტონა ნარკოტიკი აღმოაჩინათ, ნარკოტიკული ნივთიერებები 9 მილიარდი დოლარის ღირებულებისა. ეს ავსტრალიაში იმ რაოდენობით ნარკოტიკული ნივთიერებების ამოღების პირველი შემთხვევაა. დაკავებულია 7 ადამიანიდან, სამი ჰონგ-კონგის მოქალაქეა, 4 კი ავსტრალიელი. გამოძიება მას შემდეგ დაიწყო, რაც ავსტრალიის ფედერალურმა პოლიციამ სინდიკატის შესახებ ინფორმაცია ამერიკის ანტინარკოტიკული სამსახურისგან მიიღო. The investigation is still going and we have hope. გამოძიება მიმდინარეობს და იმედი მაქვს ხვებსაც დავაკავებთ. თავარია გავიდეთ იმ ჯგუფზე, ვინც ნარკოტიკების ქვეყანაში შემოტანას გაუკეთა ორგანიზება. იემენში გასული წლის არეულობების შემდეგ მძიმე ჰუმანიტარული კრიზისია ქვეყანაში. ბავშვებისთვის საკვებისა და სუფთა წყლის დეფიციტია. იემენის ცენტრალურ საავადმყოფოში 200-მდე ბავშვი სწორედ ჩიმშილის გამო მოათავსე სამკურნალოდ. იემენის საკვების ნაკლებობის გამო მსოფლიოში მეორე ადგილზეა გაეროს. ბავშვთა ფონდის მონაცემებით 5 ასაკის მილიონი იემენელი ბავშვი ჩიმშილის ზღვარზეა და 267,000 სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. გაეროს ბავშვთა დაცვის ფონდმა იემენელი ბავშვებისთვის 80 მილიონი დოლარი შეაგროვა. მძიმე მდგომარეობა, საკვების ნაკლებობა ბავშვების ზრდასა და განვითარებაზე ძალიან მძიმედ მოქმედებს. განსაკუთრებით საშიში ის არის, რომ მოზარდებს სასუნთქი გზები და თირკმელები უზიანდებათ.
Пётр Бондарчуки ки Сталинградის ბრძოლის შესახებ სამგვანზომილებიან ფილმს იღებს გადაღებები სანქტ-პეტერბურგთან მიმდინარეობს. მთავარ რეჟისორად ვინსონ პეისომი მიიწვიეს, რომელიც მანამდე ავატარის გადაღებაში მონაწილეობდა. ფილმის ბიუჯეტი $30 მილიონს შეადგენს. ეს ის ადგილია, სადაც 1942 წლის სტალინგრადის ბრძოლა უნდა გაცოცხლდეს. პირველი რუსული სამგანზომილებიანი ფილმის გადაღებები სანქტ-პეტერბურგის სიახლოვეს პატარა დასახლებაში მიმდინარეობს. Уникальность этого проекта мне представляет. Ам პროექტის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ ის ტექნიკური კომპონენტები, რომელთაც ვიყენებთ, მაყურებელს ისტორიულ მოვლენებთან კიდევ უფრო აახლოვებს. ის ფაქტიც, რომ ფილმი სამგანზომილებიანია, მაყურებელს აძლევს შესაძლებლობას უშუალოდ ჩაერთოს ამ მოვლენაში. ამ თვალსაზრისით შეიძლება ძალიან ემოციური იყოს. სწორედ ამაზე ვმუშაობ. Интересное событие. ფილმის ემოციურობას ტექნიკური მხარის გარდა სცენარიც განაპირობებს. ეპიკური ჟანრის მხატვრული სურათი მაყურებელს მეორე მსოფლიო ომის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბრძოლის დროს ადამიანურ ისტორიებზე მოუთხრობს. ერთ-ერთ ეპიზოდში საბჭოთა ჯარისკაცები გოგოს დაცვას ცდილობენ, რომელმაც გერმანელი ჯარისკაცების შტურმის დროს ქალაქიდან გაქცევა ვერ მოასწრო. სცენარზე მუშაობა 2 წელიწად ნახევარი გაგრძელდა. Вот это стремление режиссёров и всех. Тел გადამღებ ჯგუფს რეჟისორს და ოპერატორებს ერთი მისწრაფება გვაქვს. 15 წამის შემდეგ ამ ყველაფერს როგორც ეკრანს ისე აღარ აღიქوام. არამედ როგორც გვირაბს სივრცეში, სადაც განსხვავება საერთოდ არ არსებობს. შენ იქნები აქ სტალინგრადში 1942 წელს და გაიზიარებ იმ სიყვარულს შიშსა და ზიზღს. Разница, ты будешь здесь находиться. რუსი მსახიობების გარდა ფილმში ერთ-ერთი მთავარი როლის შემსრულებელი გერმანელი ტილემ შვაუგერია. სტალინგრადის პრემიერა რუსეთისა და დსთ-ს ქვეყნების კინოთეატრებში 2013 წლის ოქტომბერში იგეგმება. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია. ქართველი რეჟისორის რუსუდან ჭყონიას ფილმი Keep Smiling ვენეციის კინოფესტივალზეა წარდგენილი. მხატვრული ფილმი, რომელიც მრავალშვილიანი დედების სილამაზის კონკურსის თემაზეა გადაღებული, რეჟისორის პირველი ნამუშევარია ვენეციის კინოფესტივალს. რამდენიმე ავტონომიური სექცია აქვს, ერთ-ერთი მათგანია ვენეციის დღეები. ვენეციის დღეების ფარგლებში 12 ძირითადი ფილმი ირჩევა, რომელთა შორის მოხვდა ქართველი რეჟისორის ნამუშევარი Keep Smiling. რუსუდან ჭყონიას მეოთხე ფილმია რეჟისორს. ორი დოკუმენტური და ერთი მოკლემეტრაჟიანი ფილმი აქვს გადაღებული, თუმცა ყველაზე წარმატებული მისთვის ბოლო ნამუშევარი გამოდგა. ფილმი სამი ქვეყნის, საქართველოს, საფრანგეთისა და ლუქსემბურგის ერთობლივი ნამუშევარია. ფილმის გადაღებები საქართველოს შპს ქართული კინოს განვითარების ცენტრისა და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით მიმდინარეობდა. ჩვენ მას დედები საქართველოს. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. მოვლენათა განვითარებით უკვე 3 საათზე ვიყავით.